აბა, წყალში ბანაობა, ჰა? ეს კარგი, ფორუმებზე ვიკითხე და ვიკითხე. გრიგოლ, ეს სად გედო ეს ბალონი, სად ჩავდო? გაატე მანდვე რა. ძირს რო დავდო რა შევდება რო. არც არაფერი. მაშინაზე. აა, წყლის ხომ არ შეგეშინდათ? მანაში მაგის ეს დამოწერა. იმაზე მოყვედით ლომებო? ჩემი დედას ფიცავ რა კაი ჩრილია რა. პატარა ცოტათ უნიშნო. ეს არის თქვენი? არა, ლაცვა ესე. რა კაცია ჯერ? ხანი ისე გადმოხვდი, მეორე ხო. მეც ეს შემოვედი რა აქედან და წყალში არა მოყვე. ვა ბიჭო, რა კაი ის გაიჩნდა, ჩრდილია რა. ნუ, ვინ იყო რო წუწუნებდა წინაზე? არ იყო ფოთლები გამოსული, არ რო არაცადე, არ გაახარე. აბა, ვიქეცია რომ სამიზნეებო წოტები გაიჩნდა. მაგას გეუნებოდი სანამ გაიფოთლება უნდა დავჭერათ მეთქი, მაგრამ. მე ხარ დავჭერა. მამეტ ეს ფონაკვითი ისევ არის. აბავოი. 50 მეტრი. ამას თუ ხედავ რო ჩაიხსნა. ჩაიხსნა, ხო. ბექაბიძიას უფრო მაგარი ქრონია. მამა არ მირება აქვს, გაკეთებული არ ისა, ჩავარდე. აბა ეხა ნახე ქვემოდან შეხედე ერთი. ეს რატო გაიშალა? აი იცი წინასწარ უნდა გითხრათ რა გინდა? დედაჩემი ფიცრები სად არის? სიზმარი ნანახი და ა, გამოაცხადე ეცადეთ რომ ეს უკვე? ჩემი მიმართულებით არის რაღაც ცეცხლი მოეკიდებია, გამომძვრალი აქვს ქვედან რა. ეს ჩამოჩნდა და ეს წავა რა. კიდევ კაი რომ ჩაუდეთ, რომ შეიძლება იყო თავის დროზე. არა ბიჭო, ეს თუ არ მივამაგრეთ ფეხები სასწრაფოდ. ბოლოსშია დარჩენილი რაღაც ფიცრის ნარჩენი რა. თუ არ მივამაგრეთ აქ ორი ფეხი თუ არ მივიღეთ. ბიჭო, ეს რატო გამოიშალა? ვინმე ეჩალიჩებოდა მოხსნა? მოხსნას ეჩალიჩებოდა ვითომ? ხრენი ოზნაიდ რა, რას გაიგებ? ეგ არ არის, ეგ დააგდე ხო მანდ. არ გავიწვიდე. იქით გაიწვიდე პირდაპირ. ნა, ერთი თაზუ არის მეორე ესა. ან ერთმა ან მეორე მოახერხეს. თათები რო დატოვეთ, რომელმა დატოვეთ? ჩემი აი ეგ არის ეგ რა. ჩემი იქით არის ლოსი. 100 მეტრზე და 120 მეტრზე არ გინდა. აი ეს არა, მაგრამ პინცეპეზე. ხო, ესეც თავისით ამოიმტვრა ეს იამკები. რა, ერთი მეორე ეგ. ო, ეგ თვითონ არა მოინტრეოდა რაღაცა ჩაუყვე იმას ქნის ეტყობა რა. რა ტუპიაკები არიან ეს ხალხი ამის დედა ვატირებთ. ორი ღერი იმის გულისთვის. რა ტუპიას ის GSB-ის? GSB და არ მომცა. ო, ამათი დედა ივა მომეცით რა, ვის გამო მოვდიოდით? არა და. მაგრამ მიკეთე რა გემა. ეს და იქეთა მხარე უნდა მქონოდა მისვარგებული. კი. Really? ეს რა, შენი გაკეთებულია? ეს მარადიორია. რო იცი. მარადიორი. მარადიორის გარდა ყველაფერს ხედავ, ხო? კაი, хорошо. აა, ეს გაიჩითა ხო? მაგარი ნული არ გაქვს. პისი პისავით. სად არ არიან ის მას ხედავ. ეს რა? კოსმოსური რეინჯერების თოფია რა. როგორ არა აქ არ გაჩაღე არა, ეხა შენ ეხა შენ არ იცვრი ხოლმე ზედპესს დამაგიდა. აბა ჩავაკარტოჩქოთ. ეს რო ვისროლე და ზედაპესს რო ვისვრი რაღაცას იმას მეტი აქვს გაცილებული. დავაგინოთ ამაგიდას ან რაღაცა და რა მერე? არ ჩანდა, ხო ეს? ნუ დირულად. კაი, გვეყო პირველი შესავალი. ჯერ თოფი უნდა გაასწორო, ჯერ. ჯიგრებო. ესე იგი.